არ პარიზში და სიტუაცია არის ზუსტად ისეთი, როგორც დანარჩენ სამყაროში, ანუ ყველა ვარ ჩაკეტილები სახლში, გარეთ გასვლის საშუალება გვაქვს მხოლოდ პირველად საჭიროებზე, როგორც არის წამალი, საჭმელი, შინაური ცხოვრების გასეირნება, უკეთ როგორც არის სტანდარტულად, ანუ ესეთი განსაკუთრებული ნამდვილად არა. მდგომარეობა ნორმალური, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ეხა ყველას შეხვდა მით უმეტეს ეხა სტუდენტისთვის მით უმეტეს ევროპაში არ არის ადვილი ნამდვილად, იმიტომ რომ კერძო სექტორი აქ განსაკუთრებით ცუდ დღეშია, იმიტომ რომ სახელმწიფოს თავისი სტანდარტი აქვს, რომელსაც რა თქმა უნდა ასრულებს. მოკლედ, აი ესე რა ველოდებით, როგორ იქნება ანაზღაურება უნდა იყოს ხელფასის 84%, ესეა დაანონსებული, მარსებობს ეგეთი ჩათი, ანუ სოციალურ ქსელში, სადაც ვართ ქართველები, ვინც ცხოვრობთ პარიზში. და იქ მე ვიცი ზუსტად, რომ არსებობენ ადამიანები, რომელსაც უნდა დაბრუნება, მაგრამ ნუ ეს ვერ მოხერხდება. შემიძლია თავი დავნო 15 აპრილამდე მინიმუმ, იმიტომ რომ საფრანგეთმა ჩაკეტა 15-მდე, ანუ 15 აპრილამდე ყველაფერი ჩაკეტილია. და 15 აპრილის შემდეგ ნუ გაჩნია სიტუაციას, როგორი იქნება გამოჯანმრთელების რიცხვი, ინფიცირებულების რიცხვი, რისკ ჯგუფები, მოკლედ მთელი ამბები, ამის მერე ალბათ გადაწყდება რამდენად შესაძლებელია, თორე ჩაკეტილობის პირველ და მეორე კვირას იყო ბევრად უფრო მეტი შემთხვევები, როცა პოლიცია აჯარიმებდა, იყო შემთხვევები, როცა შევიდა ბაზრობებზე და ბაზრობებზე დააკავა ხალხი, ნუ ათობით ადამიანი, მხოლოდ იმის გამო, რომ ნუ შეუძლებელი იყო ესე შეუძლებელი იყო ეგეთ სიტუაციასთან გამკლავება.